მინისტრთა სამინისტრომ ახალი საგადასახადო შეღავათები წელს უკვე მეორედ გაგვაცნო ბოლო ინიციატივების პაკეტის მიხედვით, როგორც მინისტრისგან მოვისმინეთ. მეწარმე თავისუფლება ზედმეტი ბიუროკრატიული პროცედურებისგან და ნაცვლად ხუთი საგადასახადო დოკუმენტისა ისარგებლებს მხოლოდ ერთი გაერთიანებული დოკუმენტით. მეორე ეხება სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის მწარმოებლებს. კერძოდ, მამუკა ბახტაძემ თქვა, რომ შეიცვლება საკანონმდებლო ნორმები, რომლებიც გარკვეულწილად უზღუდავს სხვილ ბიზნეს, მიკრობიზნესის მიერ წარმოებული პროდუქციის შეძენას და მესამე ინიციატივა უცხოელ ინვესტორებს ონლაინ რეჟიმში შეეძლებათ საქართველოში კომპანიების დარეგისტრირება. როგორ წარმოვიდგინოთ ამ ყველაფრის პრაქტიკაში განხორციელება, ამას ჩვენი სტუმრებისგან გავიგებთ. დავით პაპიაშვილი, ქრესტონ პაპიაშვილი კონსალტინგ გრუპის მმართველი პარტნიორი და ბიდიუს მმართველი პარტნიორი, ასევე ზურაბ ლალაზაშვილი საქმის კურსის ეთერში არიან ახლა. მოგესალმებით ბატონებო, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. Да, и თავდაპირველად დავიწყოთ სწორედ ამ ინიციატივით, რომელიც ახება სასოფლო-სამეურნეო პროდუქციასთან დაკავშირებით შეღავათ, ასე დაარქვა ყოველ შემთხვევაში ფინანსთა მინისტრმა წარმოდგენილ ინიციატივას. ითქვა, რომ წარმოებლებს, კერძოდ ადგილზე ვინც აწარმოებს თუნდაც საოჯახო პირობებში გარკვეულ პროდუქციას, შეეძლებათ თავისუფლად მიყიდონ ადგილზე უკვე მეწარმეებს, იგივე სასტუმრობის ბიზნესი. ისქო რომ თავი ეს იყო ბარიერი, რის გამოც სასტუმროებს ისინი ვერ ახერხებდნენ ამ გადასახადის წყაროსთან დაკავებას, როგორც ჩვენც მე ვფიქრობ, რომ ამ განცხადებამ საკმაოდ დიდი გაუგებრობა გამოიწვია. აი რა მიმართულებით გადახდის წყაროსთან დაკავება საქონის შეძენის დროს, როცა შეპეს ყიდულობდა ფიზიკური პირისგან საქონელს, მათ შორის სოფლის მეურნეობის პროდუქციას, ანუ წყაროსთან დაკავება არც ადრე არ ხდებოდა. აქ არანაირი ბარიერი ზოგადად არ იყო. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ გამონაკლისი 2018 წლიდან, საქონლის შეზღუდვის დროს დაკავება ხდება მხოლოდ და მხოლოდ ჯარჩის და ნარჩენის შეზღუდვის დროს. დიახ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ეს რეგულაციაც ჯარჩზე 2018 წლიდან შემოვიდა. სოფლის მეურნეობის პროდუქციის შეზღუდვის დროს არანაირი დაკავება ადრე არ ხდებოდა. არც არანაირი ბარიერი არ არსებობდა ამ საქონლის შეზღუდვის დროს. თუ არ ჩავთვლით იმ ბარიერს, რომ იქ ბიუროკრატიული პრობლემა შეიძლება იყოს საბუთის დაწერის, ანუ თავშო შეიძლება სოფელში მაცხოვრებელი პირი ვერ უწევდა საბუთს შეპესეს და ესტონური მოდელის პირობებში შეპესე, ვინც უსაბუთოდ ყიდულობდა საქონელს, ის 15% იბედრებოდა. ანუ შესაძლოა ამ ბარიერზე იყოს საუბარი და არანაირ სხვა ბარიერზე, თუმცა დღეს საუბარია იმაზე, რომ ჩვენ ესეთი შეზღუდული პროდუქცია არამხოლოდ დაუბრკოლებლად შეგვიძლია შევისწროთ, არამედ დაკავება მოხდება. ანუ ფაქტიურად საქონლის შეზღუდვის დროს შეპესეს არ ჰქონდა დაკავების ვალდებულება. ჩვენ კანონ პროექტი ჯერ არ გვინახავს, მაგრამ როგორც მინისტრმა ბრძანა, საუბარი არის იმ გადასახადის დაკავებაზე, რაც ფიზიკურ პირს უნდა გადაეხადა და შესაძლოა არ იხდიდა. და ეს ბიუროკრატიული ბარიერი მოეხს. სავარაუდოდ, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ სოფლის მეურნეობა ისედაც არ იხდიდა გადასახადებს, მით უმეტეს ცირე მეურნეობები, თუმცა შემოსავალი იყო 200,000 ლარამდე, მაგრამ იხდიდა თქვა შეპესე, რომელიც პროდუქტი შეიძლება იმ თქო საბუთს, თუმცა თუ საბუთი დაიწერებოდა, არანაირი გადასახადი არ იყო. შეფესე შეეძლო შესყიდვის აქტებით, დიახ, 15. შესყიდვის აქტებით თუ დაიწერებოდა საბუთი, იქ არანაირი გადასახადი. ბატონ ზურასთანაც, ბატონ ზურაბ, შუადღეშიდობის მოგესალმებით. იყო თუ არა თქვა ეს ბარიერი ბიუროკრატიული საბუთის დაწერის პრობლემა ქონდა თუ არა ფიზიკურ პირებს, რომლებიც ვერ ახერხებდნენ ამის გამო კონკურენტულები ყოფილიყვნენ მიწოდების მომენტში სასტუმროებისთვის, ადგილობრივიან რესტორნებისთვის და არის თუ არა ეს ცვლილება წინ გადადგმული ნაბიჯი მათთვის რეალურად, ვინც მცირე მეურნეობით არის დაკავებული, თუნდაც ოჯახური ტიპის. თვითონ რეალობა იყო ესეთი, როდესაც ეს მცირე მეურნეობით დაკავებული პირები მაგათ მოიყვანენ თავის სახლში აიმე სოფლის მეურნეობის პროდუქციას მეურნეობაში და უნდა მიიღო ბიზნესისთვის, ამ შემთხვევაში სწორედ თუ იქნებოდა შესწევის აქტი დააფორმებული, ამ შემთხვევაში მისენი ბუნებრივი არის არ იხდიდნენ და მეწარმისაც შეეძლო გამოეყენებინა, მაგრამ პრაქტიკა იყო ისეთი, რომ შემთხვევაში თავს არიდებდა ძალიან ბევრი ასეთი შესწევის აქტის დაწერას, ანუ გულისხმობ მე, როდესაც ხდებოდა მაგალითად რომელიმე რეგიონში ეს იქნებოდა მასიური მოსავლის აღების დროს, ეს იქნებოდა მაგალითად თხილი, ციტრუსი, ყურძენი, ატამი თუ ასე შემდეგ სხვადასხვა რეგიონში. პრაქტიკაში იყო ისე, რომ ბევრი არიდებდა თავს და ბევრი არიდებდა თავს იმის გამოც, რომ როდესაც იყვნენ ისინი მოხვედრილი სოციალურად დაუცველ პირებთან სიაში, არ უნდოდათ რომ მათ შემოსავალი დაფიქსირებოდნენ და შესაბამისად ეს შეღავათი მოხსნოდათ. ჩვენ ველოდებით, რომ ამ
ახალი ცულების შედეგად უკვე ეს პრობლემა არ უნდა დაუდგეთ ამ მცირე მეწარმეებს, უბრალოდ მეწარმეთა არეგისტრულ პირებს შიდა მეურნეობის ვინც ეწევა და შესაბამისად ბიზნესი გადაიხდის დამატებით 3% გადასახადს, როდესაც მოხდება ამა თუ იმ პროდუქციის შეძენა ასეთი პირებისგან. მე ვფიქრობ, რომ თუ ამან იმუშავა ინფორმით, როგორც არის ეს გაჟღერებული ჯერ გაუმდობლობა არ გვინახავს, ეს იქნება შეღავათი ორმხრივი, ბიზნესისთვის ეს იქნება შეღავათი, რომ მათ გაუმარტივდებათ ესეთი ტიპის შესყიდვები, აღარ ექნებათ ეს შესყვის აქტის დაწერის ვალდებულებები ერთის მხრივ და მეორე ამის გადამოწმების თემები დგებოდა ხოლმე შეთვისებში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხოლო ის პირები, ვისაც მოყავთ თავიანთი პროდუქცია, გაცილებით იოლად ექნებათ მათ ცნობა ბიზნეს სექტორთან და არა უშუალოდ საცალო მოყვარებლებთან. აქედან გამომდინარე, ძალიან მნიშვნელოვანია, როგორი ფორმით მოხდება ამ ცვლილების კანონ პროექტში დაწერა და შემდეგ კანონად გატანა. მაგრამ ზურა, რაც ეხება დოკუმენტაციასთან დაკავშირებით წარმოქმნილ ინიციატივებს, რომელიც გულისხმობს გაერთიანებას, ასე ვთქვათ, ერთი სახით. აი, თქვენ პრაქტიკოსი ბრძანდებით, ასე ვთქვათ, და გვითხარით, რას ამარტივებს თქვენთვის მაგალითად. ისტრაშია საქმე, თუმცა საუბარია სამი ტიპის ანგარიშ ფაქტურაზე, ორი ტიპის ზედნადებზე და ხუთი დოკუმენტის გაერთიანებაზე. თუ თავი შინაარსობრივად ანგარიშ ფაქტურა არის მიწოდების ან გაყიდვის დამადასტურებელი დოკუმენტი, რომ საქონლის მომსახურება გაიყიდა, ხოლო ზედნადები საქონლის გადაადგილების ან ტრანსპორტირების დამადასტურებელი დოკუმენტი. ძალიან მნიშვნელოვანია აქაც რა ფორმით მოხდება ეს თვითონ კანონმდებლობის თვალსაჩინო და ტექნიკურადაც ამ დოკუმენტების გაერთიანება. ჩვენ თუ ვისაუბროთ იმ კომპანიებში, ვისაც ორივეს გამოწერა უხდებოდა, ამ შემთხვევაში მათთვის იქნება შეღავათ. იმ შემთხვევაში თუ ეს იქნება მოქნილი, იმდაგვარად რომ კომპანია შეძლოს ამ დოკუმენტის გამოყენება როგორც ჩიდა გადაადგილებისას, ასე მხოლოდ ტრანსაქციონის გადაადგილებისას, გაყიდვის გარეშე, ასევე გაყიდვასთან სხვადასხვა სცენარი უნდა გაითვალისწინოს ამ გაერთიანებულ დოკუმენტმა და ასე შემთხვევაში თუ ეს მოხდა, როგორც საუბრობთ, იქნება მათთვის გამარტივება, ვინაიდან ნასხვა სხვადასხვა დოკუმენტისა მათთან ერთმანეთთან ამ დოკუმენტებს ერთმანეთთან დაკავშირებისა იქნება ერთი დოკუმენტი, სადაც ეს ყველაფერი აისახება და გამოჩნდება. დიახ, ბატონო, თქვენც რომ შეაფასოთ მეორე ინიციატივა, ერთ-ერთი ინიციატივა, რომელიც ეხება ამ დოკუმენტების გაერთიანებას, შეამსუბუქებს თუ არა, ვთქვათ, ისე რა თქმა უნდა, ანუ როცა ჩვენ საუბრობთ რას ტექნიკური პროცედურების გამარტივებაზე, როცა საუბარი არის შემოსავლების სამსახურის ვებგვერდზე გამოწერილი დოკუმენტების პროცედურებზე, ეს რა თქმა უნდა დადებითად უნდა შევაფასოთ, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ ეს არ არის ახალი თემა, ეს არ არის 2018 წელს მოგონილი თემა. 2012 წელს ჩვენ უკვე საგაცხადო კოდექსში გვაქვს 175 პრიმა მუხლი და დაახლოებით 5-6 წელი მედი საუბარი იმაზე, რომ ეს ზედნადები და ფაქტურა უნდა გაერთიანდეს და უნდა დაიწეროს ერთიანი დოკუმენტი. მინდა მოგახსენოთ, რომ ესეთი გაერთიანებული დოკუმენტი უკვე არსებობს მრავალი წლებია, მხოლოდ ნავთობპროდუქტებზე გამოიწერება ეს დღეს დგომარეობით. და ანუ საუბარია იმაზე, რომ რაზეც მრავალი წელი მიდის საუბარი, ეს გაერთიანდებას ორი დოკუმენტი, ზედმეტ ბიუროკრატიას აგვარიდებს თავიდან და რა თქმა უნდა ეს პროცედურის გამარტივება იქნება ძალზე. არარეზიდენტი პირების ონლაინ რეგისტრაცია კომპანიების ანგარიშების გახსნა, გუშინ თქო მე და თომას ეს კითხვა დავსვით, რისკებს რა შეიძლება შეიცავდეს, რა ფილტრების დაყენება საპირისპიროდ, აი რა რისკებთან არის ეს დაკავშირებული? იყო საუბარი, რომ გაიარეს კონსტიტუციის საერთაშორისო ფინანსის ინსტიტუტთან, ალბათ ამ რისკებზეც ექნებოდათ მას. კი ბატონო, ზუსტად ჩვენ არ გვინახავს კანონ პროექტი, მაგრამ გაჟღერდა ინფორმით, რასაც ანუ ელექტრონული რეზიდენს ეძახიან, ესე რომ ვთქვათ, ამის პრაქტიკა თუ ჩვენ სწორად გავიგეთ, აქვს იგივე ესტონეთ, საიდანაც ჩვენ ესტონური მოდელი გადმოვიღეთ და საუბარია იმაზე, რომ ფიზიკური პირები გახდნენ ელექტრონული რა ფორმის შევსების შემდგომ ქვეყნის რეზიდენტები და ამის შემდგომ ისარგებლონ ქვეყნის ელექტრონული სერვისებით. ანუ ესტონეთში ყოველ შემთხვევაში ასე არის. დააფუძნონ კომპანია, ისარგებლონ სხვა შეღავათებით, გახსნან ბანკის ანგარიშები და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, გარკვეული იგივე ესტონეთის მაგალითი რო ავიღოთ, იქ გარკვეული პოპულარობით ეს სერვისი ისარგებლობს, არის რაღაცა სტატისტიკა, მათ შორის ევროკავშირის ქვეყნების რეზიდენტები ზოგიერთ შემთხვევაში ხსნიან ესეთ კომპანიებს ესტონეთში. თუმცა რა თქმა უნდა არის აი ფილტრები, სწორად აღნიშნეთ თქვენ, და ძალიან ბევრი ესე რომ ვთქვა თაღლითობის სქემა, ძალიან ბევრი რაღაცა უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის სქემები, ამ სქემების შედეგად გადინებული თანხები ხშირად გამოიყენება ხოლმე ესეთი კომპანიების მიერ, მათ შორის აი ცნობილი ეს ეგრეთ წოდებული აფიორა, ქართული კომპანიები მოხდნენ ამ ესე რომ ვთქვა თაღლითობის ქვეშ, როდესაც ხო
Hong-Kongში რეგისტრირებული კომპანია, რაღაცა, ანუ მომწოდებელი კომპანიის მეილს იყენებდა სხვა კომპანია და არ იცხინებდა ფულს თავის ანგარიშზე. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია. ერთი კითხვა მაქვს ასეთი, ბატონებო, როგორ ფიქრობთ, აი ამ ინიციატივებს რა ფისკალური ეფექტი შეიძლება ახლდეს? ანუ ეს არის განახული უფრო ამ კუთხით თუ უფრო სამეწარმეო აქტივობის კუთხით? აი ბატონო, გასკვეთთ. ესეთ თვითონ ეს ელექტრონული რეზიდენტობა, ეს თემა ზოგიერთ შემთხვევაში გამოიყენება მხოლოდ და მხოლოდ ამ ონლაინ რეგისტრაციას უკავშირდება, ცხადია, ზოგადად. ზოგადად სამივე რეფორმა. ნუ, რა თქმა უნდა, უნდა მივყვეთ მაშინ, ანუ ზედნადების გაერთიანებას არ ამგონია რაიმე დიდი დანახარჯები ქონდეს, ეს არის პროგრამული ტექნიკური გადაწყვეტები, რაც დარწმუნებული ვარ, რომ გაკეთდება. შეშურში ჩვენ გვაქვს ელექტრონული პროცედურები ძალიან დახვეწილი შემოსავლების სამსახურის ვებპორტალი მოქმედებობაში და დარწმუნებული ვარ, ამას გაართმევენ თავს. Ну, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მეორე საკითხი ეს რაც ეხება 3%-იან დაბეგვრას, ეს არის სწორედ ის საკითხი, მინდა გითხრათ, რაზეც წლების წინ ამ სტუდიაში ჩვენ ქონდა საუბარი, ესტონურ მოდელში უსაბუთო ხარჯის შესკვრის პრობლემა, ეს პირადად თქვენ გადაცემებში განხილული და ამით ვცდილობს კანონმდებელი, რომ ეს ხარვეზები გამოასწოროს, ну, რასაც რა თქმა უნდა მივესალმებით. ფისკალური რეფორმა, ფისკალური დანახარჯები არ უნდა იყოს ძალიან ბევრი და ერთ სვიქვი რომ დამატებით ეფექტი რაღაც განსაკუთრებულ ეფექტს ბიზნესის განვითარების კუთხით, მე ვფიქრობ, არ უნდა ველოდოთ. მოდი თქვათ ერთი, რა თქმა უნდა სასტუმროებს გაუადვილდებათ ესეთი სოფლის მეურნეობის და ცალკეულ ადამიანებისთვის შეიძლება. თუმცა ეს გამოიწვევს გარკვეული დამატებით შემოსავლების მობილიზებას ბიუჯეტში, იმიტომ რომ ცნობილი თემაა, რომ ფიზიკური პირისგან შეძენილი საქონელი არ იბეგრებოდა ხშირად საშემოსავლო გადასახადით და გამოდის, რომ ეხლა გარკვეული თანხები ბიუჯეტში აქედან შევა. თუ სოფლის მეურნეობაზეა საუბარი, სოფლის მეურნეობა ისე რაც გათავისუფლებული იყო 200000 ლარამდე. ასე რომ ანუ სისტემურად უნდა შევხედოთ ამას. ბატონ ზურასაც დრო არ გვაქვს, ამიტომ უნდა შევაფასებინოთ. ბატონ ზურა, თქვენი მოსაზრებითაც ანუ სამივე ინიციატივა შევაფასოთ და თქვათ კიდევ ერთი კითხვა მაინც აქვე, თქვათ იგივე არეზიდენტი პირების ონლაინ რეგისტრაცია, ამით თუ შეუძლია პოზიციონირება ამ ქვეყანას და მან მოიზიდოს ასე თქვათ მეტი ინვესტიცია, არის თუ არა ეს რეალური ინსტრუმენტი ამისათვის, რადგან იმეც ამყარებს მათ შორის ფინანსთა სამინისტროს? ეს როგორ არის ამ სამი ინიციატივიდან მე ყველაზე მასშტაბურად თუ ეს განხორციელდა იმ პრინციპებს, რაზეც როგორც ხო გაჟღერებული, ანუ ონლაინ რეგისტრაცია, მე ვფიქრობ ეს ყველაზე მასშტაბური იქნება და სწორად წარმართი შემთხვევაში მოუდას ნამდვილად სარგებლოზე რა კუთხით. ანუ აქ პირველ რიგში არის საუბარი როგორც ფიზიკური პირების, მაგრამ უფრო მეტად აქცენტი გაკეთებულია კომპანიების რეგისტრაციაზე. ანუ მე, ანუ როდესაც არის კომპანია პიროვნება არ რეზიდენტი საქართველოსი, მას რომ შეეძლოს დარეგისტრება საქართველოს კომპანიის ონლაინ ანგარიშის გახსნა და ტრანზაქციების გაკეთება, მაგალითად იყიდოს საქონელი არა საქართველოს, არამედ ერთ ქვეყანაში, თქვათ იყიდოს თურქეთში, გაყიდოს ევროკავშირში და ასე შემდეგ. ანუ ეს ამ კომპანიას რომ მიეცეს ყველა იმ შეღავათი სარგებლობის უფლება, რაც აქვს საქართველოს დადებული სხვადასხვა სავაჭრო შეთანხმებებით, ხო, მათ შორის ევროპა იქნება ჩინეთი თუ ასე შემდეგ. ეს თუ განხორციელდა ამ ფორმით, მაგრამ აქ თქვენ როგორც აღნიშნეთ, გარკვეული რისკებთან არის დაკავშირებული და სწორი რეგულაციების შემუშავება არის, მათ შორის ფულის გათერების საწარმოო გამომდევლობასთან და სხვა მიმართებასთან. მე ვფიქრობ, ეს მასშტაბური იქნება. თუმცა აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი სწორედ ის, რომ სწორედ განხორციელდეს ეს რეფორმა, რეალური შედეგი მიიღოს ქვეყანამ და ცალსახად ვიცოდეთ, რას ველოდებით, ხო? ის გაზრდას ველოდებით. ერთია, შეიძლება პოპულარობა გაიზარდოს, სახების აკუმულირება მოხდეს ქართულ ბანკებში და ასე შემდეგ, რას ბუნებრივია თავის მხრივ არის დადებითი ეფექტის მომტანი ქვეყნის ეკონომიკაში. დიდი მადლობა ზურაბ ლაზაშვილი და დავით პაპიაშვილი იყვნენ ჩვენი სტუმრები. მადლობა მათ გადაცემაში მოგზანებისთვის.